mesela la vit kavot ano ana da madloba imistvis rom dagvit metro da mofedit chventan studiashi. Didi madloba ra bavshta. Chveni stomare chven ara etkhil qopir khat Skype-is sashvelobit da ekha mogves sashvelobo rom es etsas vagiqurot chven sesemno. Zalyan didi madloba ra bavshta uflebebit interesdebit. Ჩვენ ბავშთა უფლებებზე მომუშავე იურისტები კიდევ უფრო რადიკალურები ვართ. მე ვიტყოდი ეს არის პირიქით ნორმალური. ანუ ჩვენ როდესაც ბავშთა შრომას, შრომით ექსპლუატაციას განვიხილავთ, გვაქვს ძალიან ბევრი პრეტენზია სახელმწიფოსთან, კანონმდებლობის არასრულფასოვნებით დაწყებული და დამთავრებული იმით, რომ რაც დღეს ხდება, ეს არის სისტემური ძალიან დიდი და ტრაგიკული პრობლემა. დავიწყებ კანონმდებლობით. ყველაზე დიდი ხარვეზი. ხარვეზი ხო, აი. მოგახსენებთ? ნუ გარდა იმისა, რომ ხარვეზები ძალიან ბევრი გვაქვს უშუალო შრომის კანონმდებლობაში ბავშვებთან, მაგალითად, რას ნიშნავს სახიფათო შრომა, არავინ არის დაკონკრეტებული არ არის, ხო? ასევე თქვენ ახსენეთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, არაერთი კონვენცია, რატიფიკაცია გასაკეთებელი და ყოველწლიურად ეუბნება სახელმწიფო შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას. ხაი, ჩვენ სამეზობლო ქვეყნებში ეს კონვენცია უკვე მიღებულია და საკმაოდ კარგად. კი, რა თქმა უნდა, ანუ ძალიან სერიოზულ რაღაცებს ფარავს, თქვათ ეს პრობლემა და მე გავხსენებ მაგალითად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა სულ რაღაც ერთი კვირის წინ გამოაქვეყნა ანგარიში და პირდაპირ ჩაუწერა სახელმწიფოს, რომ უმოქმედო ხარო ბავშვთა შრომით ექსპლუატაციასთან და ტრაფიკში. ჩვენ რატო ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და მინდოდა რომ ეს კითხვა დასმულიყო. მთავარი ისეთ რაშია, რომ ბავშვები ვერ იცავენ თავის უფლებებს. ჩვენ ბავშვთა უფლებათა დამცველებს კანონმდებლობა გვიკრძალავს, რომ დავიცვათ ისინი მაშინ, როდესაც ვინც ჭირდება დახმარება. როდესაც ვინც მათ უფლებას არ ღვევენ, უნდა იცავდნენ თვითონ არ ღვევენ. ანუ ჩვენ მაგალითად არასამთავრობოებს არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ვიყოთ სათანადო მოსარჩელეები, წავიდეთ სასამართლოში და ვიდაოთ მაშინ, როდესაც არც მშობელი ზრუნავს, ან ძალით არ ღვევს, არც სახელმწიფო ზრუნავს და არის პასიური. წარმოიდგინეთ, ბავშვი რჩება აბსოლუტურად დაცვის გარეშე. ჩვენ ყველა ერთად, ანუ მოზრდილები ვართ ამ ადამიანებს. ზუსტად, ჩვენ ვერ მივდივართ სასამართლოში იმ უფლებების დასაცავად, რომელსაც რა თქმა უნდა იცავდნენ პირველ რიგში მშობლები, მაგრამ მშობლები არ იცავენ. საქართველოს ერთ ძალიან სერიოზული სტერიოტიპი, რომელიც ამბობს, რომ რაღაც შრომა მისაღებია და რაღაც შრომა არა. არ არის ესეთი გაყოფა საერთაშორისო პრაქტიკაში. ბავშთა შრომა არის იმ თავითვე ნეგატიური ტერმინი. ანუ ბავშთა შრომა, რომელიც ბავშვს აიძულებს იშრომოს იმისთვის, რომ რომელიღაც მოთხოვნილება, მაგალითად ჭამის, თქვათ, სამოსის ან ნივთების დაიკმაყოფილების, როგორც ჩვენ გავხსენე, მე ძალიან ბევრი ჯერ მსმენია მსგავსი ტექსტები. არ ვიცი ხარ ამდენად თქვენ უფრო ალბათ კარგად იცით ამ ტექსტის ანუ შინაარს უფრო კარგად გამოვიტანთ, რომ არ არის შრომა ცუდი, ის რომ ბავშვები სწავლობენ. ეგ არის ძალიან ძალიან ახალგაზრდა ასაკში იმას რომ იყვნენ დამოუკიდებლები, დამოუკიდებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის შრომა ამ ასაკში დანაშაული თუ არის რაღაცა ისეთი ფაქტები, გარდა იმისა რომ კულტურა, ხელოვნება და სპორტი ეს რა თქმა უნდა არ ითვლება ძიმე შრომა. აი მაგალითად ჩვენ ხედავთ, დღეს ვნახეთ აუთ უსმენდით ჩვენ სიუჟეტს, სადაც პლაჟზე მომუშავე თოთხმეტის რომელსაც სწავლასთან არაფერი კავშირი არ აქვს. ხო, როგორც აღმოჩნდა, ერთადერთი რაც მისაღებია არის თუ ბავშვი შრომობს სწავლისთვის. როგორც თქვენ თვით, რაღაც უნარის ზუსტად უნარის განვითარებისთვის, მაგრამ ამას არაფერი არ აქვს საერთო, რასაც ჩვენ მაგრამ რომ დავითვალისწინოთ ჩვენი სოციალური პირობები საქართველოში იმ ფონზე, როდესაც საქართველოში ძალიან ჭირს და არის დიდი სიდუხჭირე. ვიცი რომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ბავშვები მშობლები შობლები გეუბნები ეს მათი არგუმენტი რომ არჩევანი არის ბავშვის ზუსტად ბავშვის შიმშილსა და აი ამ დარღვევაში ეს არასწორი არჩევანია. ეს არის აბსოლუტურად ცდარი არჩევანი, რომ სახელმწიფოს აქვს აბსოლუტური ვალდებულება, რომ შიმ არის შიმშილოს და ბავშვს კონდეს ტანსაცმელი. თქვენ ახსენეთ, პოლიცია თავრობის დადგენილება არსებობს, სადაც პოლიციას აქვს პირდაპირ ვალდებულება. როგორც კი დაინახავს, რომ ბავშვს უფლება ირღვევა და ძალადობენ და ეს არის უკვე ბავშვზე ძალადობა, ხო, ხედავთ? პოლიციას არა პირდაპირი, მაგრამ ესე გამოდის. ფსიქოლოგიური, ეკონომიკური, ხო, უამრავი ფაქტორი. პოლიციას აქვს ვალდებულება, რომ რეაგირება გააკეთოს თუ არ აკეთებს უკვე აუცილებელია გენინსპექციისთვის შეტყობინება. ანუ ესე არ არის ესე, რომ არ არის არსად გაწერილი. ეს არის უმოქმედობა სახელმწიფო უწყებების მხრიდან და სამწუხაროდ ჩვენ ვართ ძალიან ცუ სიტუაციაში, იმიტომ რომ აი საქმე საქმეზე რომ მიდგება, გვეუბნება რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ გადავალთ. ვიცი რომ მაგდას ძალიან კარგი კითხვები აქვს თქვენთვის მომზადებული, მაგრამ სანამ სხვა თემაზე გადავალთ, მინდა გითხოთ აი ჩვენ
ვახსენეთ ისევ პლაჟის მაგათ. რატომ არ აქტიურობს ამ კუთხით არასამთავრობო ორგანიზაციები და არ გამოხატავთ პროტესტ, არ მიმართავთ პოლიციას და ასე შემდეგ და ასე. ზუსტად იმიტომ არ ვაქტიურობთ, რომ სასამართლომდე დავა ვერ მიდის, ანუ ჩვენ ვერ წარვადგენთ ამ ბავშვების კანონიერ წარმომადგენელი არ ვართ და ვინც არის კანონიერ წარმომადგენელი ის რა თქმა უნდა გვიბლოკავს რა თქმა უნდა მე მაინტერესებს სოციალური სააგენტოების როლი როგორ არის სოციალური სააგენტოში ჩვენი მხრიდან შედის უამრავი შეტყობინება მაგრამ სოციალური სააგენტო უნდა ვთქვათ რომ სისტემა არის დანგრევის პირას ანუ ბოლო 5 წელია სისტემაში არ შედიან სოციალური მუშაკები, ერთ სოციალურ მუშაკს აქვს 200 საქმე და პირდაპირ გვეუბნებიან, მე ახლა კომპიუტერი არ მაქვს, რომ ავკრიფო საქმე. მე არ მაქვს ბენზინი, რომ გავიხდებით, ხო? ანუ სისტემა არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ჩვენ ვაპირებთ, რომ საერთაშორისო მექანიზმები ჩავრთოთ, ანუ რახან საქართველოში ვერ ვნახეთ სამართლებრივი გადაჭრა. კონვენცია იქნება ალბათ ერთ-ერთი პარალელი. აუცილებლად კონვენცია იქნება საფუძველი. ვიტყვი სხვათაშორის, რომ გაროს ბავშვთა უფლებების კომიტეტმა მესამე დამატებითი ოქმი შეიმუშავა, რომ ის რატიფიკაციას მოხდა 2 თვის წინ და ძალაში შევიდა. ჩვენ უკვე შეგულია, რახან საქართველოში ამ ბავშვებს ვერ ვიცავთ, პირდაპირ გაეროში გავაგზავნოთ საჩივარი და ყველას მოუწოდებ, რომ გააგზავნოს, თავად ბავშვს შეეულია საჩივარი გააგზავნოს გაეროში. ანა მე მაინტერესებს ძალიან ბევრი ფაქტორი ვახსენე, ჩვენ თუნდაც მშობლების მხრიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც მინდა ესე ხაზგასმით აღნიშნოთ, არის საშინაო შრომა, ეგრეთ წოდებული და მაინტერესებს საცხოვრებელი პირობები თუნდაც რომლებიც მშობლებს, შემდეგ უკვე მშობლებიდან გამომდინარე ბავშვებს განახობს ცხოვრების წესს, მაინტერესებს ამ შემთხვევაში რა ხდება და როგორ შეიძლება ამ პრობლემას ვებრძოლოთ. კი, ახლა ძალიან სერიოზული პრობლემაა დეფინიციების, ანუ კანონი იმდენად ხარვეზოვანია, რომ არ განსაზღვრავს, როდის არის ეს უკვე ბავშვის უფლების დარღვევა, სხვათა შორის 97000-დან 94% არის სოფლად დასაქმებული ძიმები. ეგრეთ წოდებულ საშინაო შრომაში. კი, აი ამის აღმოფხვრა ჩვენ გვინდა ახლა 11-ში არის უკვე პარლამენტში პირველი შეხვედრა იწყება მუშაობა ბავშვთა კოდექსზე, ანუ ცალკე საკანონმდებლო აქტი იქნება. დღეს როგორ არის, ყველაფერი გაფანტულია სამოქალაქო კოდექსში, შრომის გაფანტული, ეს უნდა ერთად იყოს ინტეგრირებული. აი ამ საკითხებს ჩვენ აუცილებლად წამოვჭრი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ აშუქებთ, იმიტომ რომ მოსახლეობა უნდა იცოდეს, საქართველოში ბავშვებისთვის არ არის ის სამართლებრივი საკითხი. ეხა მე თქვენთან ერთად ვნახოთ, ხო, რეპორტაჟი ხუოდან, რომელიც სოფოშავაძე მომზადა. რამდენიმე კომენტარი ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით. მაგალითად, ხუოდან შეგვიძლია ვნახოთ რეპორტაჟი. პატარა ბავშვმას უნდა იცოდეს და მიიღოს აქედანვე შეეჩვიოს შრომის საქმიანობას, რომ საზოგადოებაში რომ გავადა რამე, ის უნდა იცოდეს. გოგომ რა თქმა უნდა დიასახლისობაში უნდა დაეხმაროს დედამ და ბიჭმა შენებლობაში და სხვა საქმიანობებში შეუძლია დაეხმაროს რა თქმა უნდა. მას უნდა შეექმნას ბავშვობაში პრობლემა, რაღაცის პასუხისგებლობა უნდა იმოს იმ ბავშვობიდან. მან უნდა გამოიმუშავოს თავისი სიმტკიცე, ვიღაცას უნდა შეეჭიდოს იქ, ზოგჯერ გულშიშიც უნდა ქონდეს, წესი უნდა გავიდეს. ეს არის ფიზიკური ნორმალური ადამიანის აღდის ერთ-ერთი უნივერსალური საშუალება ბუნებასთან, საზოგადოებასთან ურთიერთ, ეს არის ჩემი აზრი. კინე დაეხმარონ, მაგრამ სწავლა არის აუცილებელი. უსწავლელი ადამიანი ყველანაირად ცოდვაა. რა ვიცი, მე მყავს ბაუში სახში, მაგრამ კარტოფილი გათალევე, იმას არ ვოვალებ. მომ ისწავლოს მეთქის, მე მირჩევნი. თუ შეუძლია ბაღანას და სწავლასაც და მშრომასაც ერთად თუ მოახერხებს, კი არის აუცილებელი. მათ უბრალოდ ასე ვთქვათ, გამოცდილების დონეზე უნდა აკეთონ ეს საქმე და ასევე მშობლებსაც დაეხმარონ, რა თქმა უნდა, რატომაც არა ეს მათ პასუხისმგებლობის გრძნობას ჩამოუყალიბებს და შეაჩვევს შემდეგ რთული ცხოვრებისთვის. არ არის მიზანშეწონილი, რომ იგივე მოზარდმა იგივე დატვირთვით იმუშაოს, როგორც მშობელმა და ვფიქრობ, რომ ანუ რა თქმა უნდა მონაწილეობდეს რაღაც გარკვეულ საქმეებში, მაგრამ ანუ ზედმეტი დატვირთვა მოზარდისთვის არ არის მიზანშეწონილი. პირდაპირ თქვენი შეფასება გაინტერესებს, ჩვენ აღარ ვიტყვით უკვე არაფერს. დამეთანხმები ამ ქალს, რომ მომას თქვა, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა ისწავლოს და ბავშვს უფრო ასე ვთქვათ, ხანგრძლივი პერსპექტივით შეუქმნათ მას იმის შესაძლებლობა, რომ იმ თავითვე არ იყოს ჩაგორაში და იმ თავითვე არ მიეცეს საშუალება, რომ არ გაიუნჯობესს თავის
ცხოვრება, ხო? რაც შეიძლება ზოგადად მშობელთა ინფორმირება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. საქართველოში არაფერი არ კეთდება. ევროპის საბჭოს ყველა ქვეყანაში არის მშობელთა სკოლები, მშობელთა განათლება, პოზიტიური მშობლობა. ანუ საქართველოში ყველა ფიქრობს, რომ მშობლობას იმ თავი თუ ყველა სწავლდა, ესე არ ხდება. ანუ ჩვენ გვჭირდება მშობლობისთვის მომზადება. ძალიან ეს თი მწარე ხუმრობაა, რომ ადამიანს არ ანდობენ არაფერს რაღაც ტექნიკას, მანქანას, მაგრამ როცა ბავშვი ხება, არაფერი არ გვაქვს, რითიც მას დავეხმარებით, რომ იყოს სრულფასოვანი მშობელი. ევროპა ახსენეთ და ძალიან ბოლო პერიოდია საქართველოს აქტიურად მიირთვის ევროპისკენ და ძალიან ბევრი რეკომენდაციები მიიღო ჩვენო ქვეყანამ საშინაო დავალებები და მაინტერესებს თუ იყო იმ რეკომენდაციებში ბავშთა შრომაზე და ამ პირობებში ასოცირების ხელშეკრულებაში ზუსტად იყო ჩადებული ბავშთა უფლებების ნაწილი ხელშეკრულების დღის წესრიგში უფრო სწორედ. აი მაგათად გეტყვით რომ ადრეული ქორწინების საკითხი აი მაქედან ძალიან აქტიურად ამოძრავდა თუ იყო რეკომენდაციები და ჩვენ რა ანუ როგორც ვიცი თუ არ შევასრულებით რაღაც საშინაო დავალებებს რაღაც ანუ არ იყო ისეთი ინტენსივობით თვითონ ძალიან თვითონ დღის წესრიგში ანუ უფრო იყო სამოქმედო გეგმებში თვითონ ხელშეკრულებში არ დღის წესრიგში სამოქმედო გეგმებში ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება ვცდილობდით რომ ეს გააქტიურებინა, მაგრამ კიდევ გავაგრძელებთ. ანუ ეს ხო პროცესია. აი 2 წლის წინ მაგალითად გახსენდებათ ესეთი საუბარი ბავშვთა შრომაზე, მე არ მახსენდება, ხო? ანუ ჩვენ ნამდვილად ინტერვიუები მახსენდება სხვა თემებზე. არა, უშავს, ჩვენ წინ მივდივართ, მე ნამდვილად ჯერ 2 წლის მერე რომ მოვალა, გვექნება ძალიან სერიოზული პროგრესი. უბრალოდ ყველამ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი. ანუ არ უნდა ვიყოთ კმაყოფილი ამ ტემპით. რაც შეიძლება ხშირად თქვენ ძალიან გვეხმარებით, იმიტომ რომ ხოლოდ აი ასეთი ეთერების მერე ხდება, ასე ვთქვათ, კრიზისული შეკრებები უწყებებში და ვიცი რომ მე განიხილავენ ამ საკითხებს. და ეს შემოჯამებელი და ესეც ცოტა პოზიტიურ ნოტაზე რომ დავამთავროთ, მაინც აღნიშნეთ თქვენ პროგრესი, მაინტერესებს, აი კიდევ რითი შეიძლება აი ამ პრობლემასთან ბრძოლა და ამ პროგრესის მიღწევა ზუსტად. პირველი რითი შეიძლება მშობლებო, ვისაც გიჭირთ ბავშვებთან, ვისაც სოციალურად გიჭირთ, ვისაც პრობლემები გაქვთ, მოთხოვეთ სახელმწიფოს, რომ სახელმწიფოს უწერია კონსტიტუციაში და ყველა კანონში. სახელმწიფო კი არ უნდა მოვიდეს და ბავშვით გამოიყვანოს. არა, ეს უკანასკნელი ზომა. სახელმწიფო უნდა მოვიდეს და დაგეხმაროთ. დღეს არ ითხოვენ მშობლები სახელმწიფოსგან. მიდით სოციალურ სამსახურში და არეკეთ 15.05-ზე ყველგან მიდით და მოითხოვეთ რომ დაგეხმარონ ბავშვების აღზრდაში. მათ შორის ფინანსურად, მათ შორის სოციალურად. ყველა ვალდებულია. თუ არ დაგეხმარებიან, მე როგორ სამოქალაქო საზოგადოება და NGO-ები აქვეყნა დაგეხმარებ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ საქვეყნო ჩვენს ვეცდებით რომ კიდევ შევუწყოთ ხელი ამ პროგრამას. კი, ანა არგენაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.